მიზეზია ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენ ღვინის ამ უწყვეტი ტრადიციის მოვლენას აღნიშნავთ. როგორც მაყურებელი კაცში ხედავთ, ჩვენ იმყოფებით ზუგდიდში დადიანების სასახლესთან ამ ულამაზეს ღვთაებრივ ადგილას და მანიკა ერთი კითხვა მინდა დაგისვა. ჩამჭრელი კითხვა არ იქნება, იმედია პასუხი გექნება, მაგრამ მაინც მინდა გავაჟღერო. იცოდი თუ არა, რომ ულამაზესი ეკატერინე ჭავჭავაძე და სამეგრელოს თავადი დავით დადიანი ცეკვა ქართულს ისე უბარდლოდ ასრულებდნენ, რომ ამაზე მათი არაერთი თანამედროვე წერს. კი, ვიცოდი ამის შესახებ. ვიცოდი, რომ გეცოდინებოდა პასუხი. რაღა დაგიმალო და ნამდვილად გაამშვენებდა ამ არაჩვეულებრივ ადგილს მათი ქართული და მინდა გაგიმხილო ერთი რამ, რომ ჩემთვის ცეკვა ქართული არის ქართული იდენტობის ნამდვილი მაგალითი და ის რაც გამოგხატავს ქართველებს კარგად და ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ცეკვა არის. კი ბატონო, ცეკვა ქართულის ხილვა, ყურება ეს ყოველთვის დაუუწყარია და გეთანხმები, რომ იდენტობის ერთ-ერთი განსაზღვრელი ნაწილია ნამდვილად და ისე გამოიყურები მაყურებელი ფიქრობს ალბათ შეიძლება ცეკვა, მაგრამ ხები ცეკვებენ ახლა. ჩვენ ავყვეთ. ანსამბლი რუსთავი, ცეკვა ქართული. მენტები ქართული ხალხური სიმღერისა და ცეკვის აკადემიურ ანსამბლს რუსთავი ამ არაჩვეულებრივი ქართულისთვის რომელიც ნამდვილად მოუხდა ჩვენ სცენას და აქაურობას.